ბიჭო, რამე ერთ ანუ მერე ორი დღე დარჩა, ხო კიდე ბოლო ორი დღე ხო. ხე გააგდე პირველი ღამე ანუ გადაათენა, ეძინა მერე 2 საათი თუ რაღაცა. და მეორე ღამე კიდე ნუ მეგონა რომ ეხლა აი დავიძინეთ მე ტატუ აქ თუ რაღაც და ბიჭო დილის 7 საათზე კიდე მესმის რაღაცები ანუ რითი არ იღლები? ბიჭო ხო დავამტკიცე რომ 40 წლის მიუხედავად ენერგია მაქვს ძმაო. შიგ მაინც. ეგ ბაზარი ერთეულია რა, ღამე ღვიძავს სულ. ღამე მღვიძავს არ არის აქ ლაპარაკი იმაზე 24 საათში რამდენი მღვიძავს. ვის აგინე? ვის ოკლაჰომას ტრენერს. საგინებელია მერე ეხლა. იყო იმ დროს ყველა ვისაც კითხე მერე რამდენად საგინებელი იყო, არა და ტატომ იმენა დილის 8 საათი. რანაირად არ იყო საგინებელი ბიჭო? კიდევ გავარდნენ ტიპები მაგის გამო. ნახე, პირველი თამაში იყო. იცი ხო თუ არ იცი? კი, გორდონმა სამი ანიხია. რა იმას ბიჭო, ტიპები იგებდნენ, აი ხა აგიხსნი ეს სეტაპს და შენ მითხარი გამოყენებულია თუ არა. ტიპები იგებენ სამ ქულას ოკლაჰომა და 10 წამია დარჩენილი და ტაიმაუტი აქვს ოკლაჰომას. ანუ ამ ხელა უპირატესობაა შენ. ბურთი დენვერისაა. დენვერმა შემოიტანა თამაში 10 წამია. ნაცვლად იმისა, ჩემი აზრით, თუ ჯობია ეგეთ დროს ისოლოს, აი იქ ვერ ჩააგდოს ეს სამიანი შეჩემა, ხო ვერ გაგითანამგროვს. ამათან ეგრევე ჯარიმა აიღეს, აი ეგრევე. შემოიტანა თუ არა, ზოლით აღებული ჯარიმა იყო, ის კი არა შემთხვევით, ძალით აიღო ჯარიმა. მივიდნენ, ორი ჯარიმა ჩააგდეს, ქულა გახდა სხვაობა. ამან ადგა. 10 ქულას იგებდა თუ არა, 10 წამით იგებდა სამ ქულას იგებდა. აიღეს ჯარიმა ძალით, დენვერმა ორი ქულა ჩაუგდო. გახდა ქულა სხვაობა. ამან ოკლაჰომას მწვრთნელმა აიღო ტაიმაუტი, ის ერთადერთი რომელიც ქონდა დარჩენილი შეჩემა. ეხლა აიღო 8 წამით ადრე. შემოიტანეს ბურთი თამაშში, ეგრევე ჯარიმა აიღო დენვერმა. ოღონდ ისეთ ტიპს მისცეს ბურთი, არ მახსოვს ვის მისცეს შეჩემა, რომ ვერც ერთი ჯარიმა ვერ ჩააგდო იმან. დარჩა ერთი ქულა სხვაობა, 7 წამი თუ რაღაცა დენვერს. წამოიღო დენვერმა შეტევა, ჩაუგდეს სამიანი და ამას დარჩა ორი წამი და ტაიმაუტი აღარ ქონდა შეჩემა. ყლე არ არის ეხა მითხარი? ტიპმა ანუ ყველა გადაწყვეტილება არასწორი მიიღო შეჩემა. ჯერ რო ჯარიმა აღებინა, რატო ისოლოს რა სამქულიანი იქ მან შეიძლება ეგონა რომ ქონდა აღების უფლება. რა შეჩემა? ანუ გუნდური არ იყო ამოწურული. აი მაინც ყლე არ მნიშვნელობა აქვს შეჩემა. ტაიმაუტი არ ქონდა დენვერს და თან იოკიჩი გაყვანილი ყავდა და მარკ დაგნოლტმა ტაიმაუტი აიღო და იოკიჩი შემოაყვანინაო. ვაფშე შეჩემა, კიდე ვაფშე უარესი ყლეობა უქნია, კიდე იოკიჩი თუ შემოაყვანინა, კიდე პახოლდო. კაი დაიკიდე გავარდნენ. ხო ვერ ჩააგდეს მერე. ვერა, მაგრამ ბიჭო, ნახე, რამდენი იდიოტიზმი დაემთხვა ერთად. 10 წამია დარჩენილი სამ ქულას იგებ. ისოლოს იმან სამიანი იქებ, იქებ გამაზა შეჩემა. სერია ხო მოუგე? ხო, მოუგე სერია, მაგრამ ეგ არავის არ ემახსოვრება, ბიჭო, არ ემახსოვრება არავის. რა არ ემახსოვრება შეჩემა ყლე, ეგ ანუ არა, ტატოს ვიდრე უფრო ემახსოვრება, ვიდრე იმან რაც გააკეთა. მე ნებისმიერ სიტუაციაში გავაბრალებ, რომ აბსოლუტურად სამართლიანად ლანძღე. გაგიმარჯვებს იმიტომ რომ ტიპმა ამდენი რაც გააკეთა, ყველაფერი არასწორი იყო შეჩემა. ჯერ ვაფშე ჯარიმას რატო იღებ ისოლოს ის სამიანი იქნებ ვერ ჩაგიგდოს. როგორც ჩააგდოს? შენ გრჩება შეტევა ტაიმაუტი და შეტევა გრჩება თანაბარი ანგარიშია შეჩემა. რას აგებ? ბოლო შეტევა შენია თანაბარ ანგარიშზე, ტაიმაუტით. და ამან ჯარიმა აიღო, ქულამდე შეამცირებინა სხვაობა. მერე აიღო ტაიმაუტი. ორი ჯარიმა გამაზეს მერე პახოლდო და ამათო რომ ჩაუგდეს ტაიმაუტი აღარ დარჩა შეჩემა. დარჩენილი იყო ორი წამი. რა თავის ცენტრიდან მოუწია ცროლა მერე წააგეს და გაუკვირდათ ის რა წავაკეთო. გედო რამე. არა, არა, თეთრი მქონდა დადებული შეჩემა. რა უნდა დამედო ოკლაჰომაზე 1 და 3 ექნებოდა მოგებაზე ალბათ. რა შეიძლება დამედო მაგაზე.